ქობულეთში ცენტრალური სავალი გზის ნაწილი რამდენიმე საათის განმავლობაში გადაკეტილი იყო. ამ ფორმით მოსახლეობამ ელექტროენერგიის შეზღუდვა გააპროტესტა. ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ფიჭვნარის დასახლების ნაწილს დენი შეზღუდვით მიეწოდება, შეფერხებებია წყლის მიწოდებაშიც. ადგილობრივები ამბობენ, რომ ყოველდღიურად ელექტროენერგია საღამოს 8 საათზე ითიშება და ღამის 12 საათამდე მადენი არ მიეწოდებათ. ამ პრობლემის გამო კი რაიონში დამსვენებლების რიცხვი მცირდება. დაზარალდა მაღაზიების გენაცვალე, ნაყინი დაუზიანდა, თუ რამე არის ეს ეგეს სამაციროს, ყველაფერი გაფუჭებულია, ყველაფერი გადაყარესადებ ნაგავში ჭაყარ. 8 საათიდან საღამოს 12 საათამდე ეთიშება დენი. პროჯორჯი ახსნის იმით, რომ არის სუსტი ტრანსფორმატორები, არის სუსტი კაბელები და გამოსაცვლელია, რომელიც არის სასწრაფო თუნდა გაკეთებული იყოს სეზონის დაწყებამდე, აი გაჭიანურდა ძალიან სიტუაცია და ხალხი უკიდურესად დაიძაბა ამ უშუქობით, ამსვენებელით, ადგილობრივი მოსახლეობით, უწყლობით.